ეს არის საქართველოს საელჩო ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში. სხვა საელჩოებისგან განსხვავებით, ჩვენსას გარდა სტანდარტული სამუშაო ოთახებისა, აქვს მარანიც. საელჩოს უცხოელ სტუმრებს ამ ადგილას საშუალება აქვთ გაეცნონ საქართველოს ღვინის კულტურას და დააგემოვნონ ჩვენი ღვინო. ქართველები კი აქ საელჩოს მოწვევით ყოველი წლის იანვარში ვიკრიბებით შობის აღსანიშნად. გარდა ღვინისა, მარანში წარმოდგენილია საქართველოს ტურისტულ მიმართულებებთან, ეროვნულ ტანისამოსთან და კულტურის სხვა ელემენტებთან დაკავშირებული ინფორმაცია და ნივთები. ინტერვიუს შემდეგ საქართველოს ელჩმა ჩინეთში ბატონმა არჩილთანმა სწორედ მარანში გადმომცა სიმბოლური საჩუქარი. თამარ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით საქართველოს საელჩოს ღვინის მარანში, რაოდენ უცნაურადაც არ უნდა ჟღერდეს. ეს არის ჩვენი პატარა მარანი, სადაც ჩვენს ჩინელ სტუმრებს აქვთ შესაძლებლობა, რომ ასე ვთქვათ, გავაცნოთ ქართული ღვინის კულტურის და ისტორიის შესახებ და მინდა რომ გადმოგცე სუვენირი ეს სიმბოლურად ქართული ღვინო. დიდი მადლობა. ძალიან ლამაზი გარემოა და დარწმუნებული ვარ, სტუმრებს ძალიან მოსწონთ ხოლმე. აქ მოსვლა. დიდი მადლობა და წარმატებები.